Ერთ სიტყვი ლიტერატურიდან, იმიტომ რომ ჩემი კვლევის, ჩემთვის საინტერესო საკვლევი იყო ეგრეთ წოდებული Pursuit of Happiness, ეს არის ასე ვთქვათ, ბედნიერებისკენ სწრაფვა, როგორც წარმატებული დემოკრატიის ასე ვთქვათ, დემოკრატიის ქვეყნებში საზოგადოების modus vivendi, ეს არის ბედნიერებისკენ სწრაფვა და აი ზუსტად ჩვენაერ ქვეყნებში, ავტორიტარულ ქვეყნებში, როგორ არის ჩანაცვლებული ეს modus vivendi უბედურებისგან გაქცევით, ბედნიერებისკენ სწრაფის ნაცვლად და აი ზუსტად ეს არის ჩვენი პრობლემა, ჩვენი საზოგადოება გარბის უბედურებისგან. ამით იხსნება მექსიკას თანამდებობი ქართველი? მათ შორის კი, რა თქმა უნდა, ეს კაპიზმი და ეს არის შიში. ჩვენ ეს ყველაფერს გვიკეთებენ, რომ ეს იყოს, აი ჩვენ შიში ბილეთებიც კი აგვიღეს ხო გახსოვთ ეს სინამდვილეში ეს ყველაფერია ეს სიტყვი რათა ძალიან მნიშვნელოვანია ხო სიტყვით რომ რაღაცა შედგება ის ზოგჯერ იშობა ხოლმე კრისტალიზდება თითქოს ხო წარმოიშობა აი თვითფრინავი გექნებათ ბილეთი გექნებათ იაფი და მართლა ეს ყველაფერი მართლა შიში რატო იმიტომ რომ შიში არის მთავარი ასე ვთქვათ გაქცევის მთავარი მასტიმულირებელი ხო და აი როცა შიში არის ბევრი იქ ბედნიერებისკენ სწრაფის ნაცვლად რა თქმა უნდა უბედურებისკენ გაქცევაა ხო და მითუმეტეს როცა გაჯერებაა გაქცევა სხვა მიმართულებითაც არის. პარადოქსი იმაშია ზუსტად, რომ ვინც უბედურებისგან გარბის, იმას უბედურება ყოველთვის ეწევა. ყოველთვის და ბედნიერებისგან სწრაფელს უბედურება არც მისდევს. იმიტომ რომ ისინი არ იკვეთებიან ერთმანეთთან, ხო? ამიტომ ქართული საზოგადოების, აი modus vivendi, როგორც ყველა ავტორიტარული საზოგადოების არის უბედურებისგან გაქცევის. და უბედურებისგან გაქცევა არ გამოიხატება მარტო ქვეყნიდან გაქცევა. ქვეყანაში დარჩენილებიც გადიან, ასე ვთქვათ, შინაგან ემიგრაციაში უმძიმესი რამეა, შინაგანში და პოლიტიკიდან გაქცევაც ეს არის უბედურებისგან გაქცევა. არ მაინტერესებს პოლიტიკა, ეს ცნობილი ამბავი, პორტირე, დეპორტაცია, ასე ვთქვათ, თვით დეპორტაცია, ასე ვთქვათ, რაღაც პროცესით, ხო? ეს არის ზუსტად და რატომ? იმიტომ რომ აი ემიგრაცია ძალიან საინტერესო ფენომენია, ბევრი ვიკითხე ემიგრაციაზე, მათ შორის საკვლევად მაინტერესებს და ეკონომიკურად როგორ ჩანს ეს ყველაფერი და საარჩევნო კორელაციები როგორია და აღმოჩნდა რომ ემიგრანტები რა თქმა უნდა ვინც მიდის ეს არის საპროტესტო ელექტორატი რა თქმა უნდა, მაგრამ უცნაურად აღმოჩნდა და პარადოქსულად ის რომ ვინც რჩება ის არის თავრობის ამორჩეველი, იმიტომ რომ მას სტატუს კვო აწყობს, იმიტომ რომ ის ცხოვრობს სხვის ხარჯზე. რა თქმა უნდა, ნეფსითუნებლიეთ ეს ასე ხდება. მას კი უნდა ვიღაცა დაბრუნდეს ეს შემდეგ, მაგრამ ის ცხოვრება მარტივია. თან უყურებს რომ ირგვლივ ხალხი ცუდად არის, ის მათზე უკეთ არის, ხვდები? ანუ უპირატესობაც ხედავს. ამავდროულად ის არფის არაკეთებს როგორც მანამდე დედამუშაობს და ფულს უგზავნის, ამიტომ ის სტატუს კვოს ნეფსითუნებლიეთ, ნუ უნე ფსიქოლოგიურად ასე ვთქვათ, მოკავშირე ან საერთოდ არ მის არჩევნებს ან თუ მიდის 61% ბოლოკლევებით საშუალოდ მექსიკა იყო მაგალითად აღებული 61% მხარს უჭერს არსებულ ხელისუფლებას და სამწუხაროდ ემიგრანტების ჩვენთანაც ასეა ემიგრანტების ჩართულობა საარჩევნო პროცესებში არის ძალიან დაბალი და ძალიან აგრესიულია სოციალური ქსელების მეშვეობით მათი ჩართულობა პოლიტიკურ პროცესებში ანუ ეს ზუსტად იგივე ხდება რაც ხდება ჩვენთან სამწუხაროდ ამიტომ ეს შიშისგან გაქცევასთან და კავშირებით ბევრი საინტერესო რაღაცები ხდება და რასაც ვკითხულობდი, მაგრამ სამი მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის ფიგურა, რომელიც იყო პირველი, ვინც არ გაიქცა და თვითონ შექმნა ასე ვთქვათ, ჩიში ეს ხო კაენი, როგორც კაცობრიობის პატრიარქი სინამდვილეში, როგორც სოციუმის პატრიარქი, მოდი ასე ვთქვათ, ადამი არ იყო კაცობრიობის პატრიარქი ჩემი აზრით, ჰომო საპიენსების мама ის არ იყო, ის იყო ჰომო ერექტუსების, მოდი ასე ვთქვათ, мама, ანუ ადამიანების мама, კაენი იყო მოფიქრალი ადამიანის мама, კაენმა პირველმა ბიბლიის თანახმადაც შექმნა ქალაქი, რაც ნიშნავს იმას, რომ კაენმა შობა სოციუმი, როგორც ასეთი და სოციუმი არის ზუსტად ეთიკა, ხო? სოციუმში წარმოიშობა ეთიკა. სოციუმამდე ეთიკა არ არსებობს უბრალოდ, ხო? ეს არის ბუნებითი სამართალი, ასე ვთქვათ, ბუნებითი კანონები, ანუ ადამიანები არიან ისეთები, როგორც იგი ღმერთმა ბუნებამ შექმნა. აი როცა იქნება ქალაქი, იქ უკვე ხდება ადამიანებს შორის ურთიერთობის დამყარება და იქ იქნება ეთიკური ნორმები, ანუ ფასეულობები. და კაენი ვიცით ხო როგორც იწყება ზუსტად არამაგოს რომანი მოგეწოდა აი მაგამდე მივდივარ ზუსტად როცა კაენი ქალაქს ვიდრე ვიდრე ის ქალაქს დაარსებს იგი კლავს საკუთარ ძმას და გახსოვთ ხო თავიდან როგორც იწყება ევა და ადამის შემდეგ როგორც იწყება ეს ყოფილის ღმერთს ეკითხება რომ რატომ მომაკვლევინე ჩემი ძმა ეს ხო შენი განგებაა ეს წესრიგი შე ხო იცი რასაც მე გავაკეთებ და მე ხო იმას ვაკეთებ რასაც ჩვენ ითხვი მე ხშირად მეორდება ხო ახალახთქმაშიც მეორდება დაწერილია ხო ანუ ყველაფერი წინასწარ ცნობილია, თქმულია, წინასწარ მეტყველია, ხო, დეტერმინირების ასე ვთქვათ და კაენი აი
amis mere, იწება კაენის გზა რეალურად, ხო? Და სიამოვნებით ჩემთვის ეს ხედვა იყო კაენის გზის ძალიან ბერჯერ მათ შორის ბურჟუაზიული რევოლუციებამდე და ნებისმიერი ასე ვთქვათ რევოლუცია, რაც კოგნიტიური რევოლუციები, რაც კი არსებობს, ეს არის კაენის გზა ჩემი აზრით და ყველა საინტერესო ადამიანში არის კოგნიტიური რევოლუციის გარეშე არ არსებობს, რა თქმა უნდა, რეინკარნაცია კაენის ყველა ეს ადამიანი მათ შორის ცნობილი ეს რენესანსის ადამიანი ეგრეთ წოდებული, ხო? ახლა ლეონარდო და ვინჩი კაენი აბა ვინ არის სიამდვილეში, ხო? Byron's Kaini, იყო აგრიკულტურული რევოლუცია. აგრიკულტურული რევოლუცია, როცა დაარა მეცხოველეობის სფეროში მომხდარა რევოლუცია, მეცხოველეობა გაგახსენებთ, რომ ეს აბელია. აგრიკულტურული რევოლუცია სინამდვილეში კოგნიტური რესურსებს ბევრად მეტ საჭიროებს, იმიტომ იქ უფრო მოხდა ტექნოლოგიების განვითარება და მერე ეს გადავიდა მეცხოველეობაზე, მაგრამ აი ამ ტექნოლოგიების განვითარებით მერე უკვე იწყება ინდუსტრიული რევოლუცია და ასე შემდეგ. ეს არის ხაზი, კაენის ხაზი. Ну, შეიძლება მე ვხედავ ასე, მაგრამ აბელია ასე ანალიტიკური ხაზია. Азе და ну კაენის ხაზიდან იქვე არის პროტესტანტული ეთიკა, რომელიც მე ძალიან მიყვარს, კათოლიკური ესთეტიკა და პროტესტანტული ეთიკა. მართლმადებელს მე ვილაპარაკო სხვა დროს რა მიყვარს და რას და როგორ ხედავ და აი ჩემი რეკომენდაცია პროტესტანტული ეთიკა. Да, ეს ხაზი რო ხაზზე როცა რაღაც აი სალექციო კურსებში რომ მეუბნებოდი, დაახლოებით ეს ხაზი მაქვს. დაახლოებით ეს ხაზი მაქვს, ბედნიერების და სწრაფვის ხაზით დაწყებული და ეს არის აი სტოიკოსები, ასე შემდეგ მოკლედ ბევრი რენესანსის ადამიანი შოტლანდიური განათლებლები და შემდეგ, მაგრამ უცებ შემომიგზავნეს წიგნი ვიღაცამ, არ მახსოვს ვინ, ესე მიგზავნიდნენ ხოლმე მხატვრულ ლიტერატურას და დავხედე უბრალოდ შემთხვევით, ყვითელი წიგნი იყო, ესე ჩესამჩნევი თხელი და წერია კაენი და მე უკვე მისული ვარ ამ კაენამდე და მომწონს ეს ძალიან ეს ყველაფერი და მე წავიკითხავთ, ვიფიქრე და ხედავ რომ ადამ კაც დაწერილი აქვს ჟოზე სარამაგოს ნობელის პრემიის ლაურეატს, რომელიც წაკითხული არ ჰქონდა, უნდა ვაღიარო, ჩემ ცოლს უყვარს სხვა ჩვენს, მაგრამ არ წავიკითხე. Мен ამყოფილი მუზეუმში, მის სახლ მუზეუმში. Მე არ საინტერესო. ინები აქვს დამაგრებული დინამიტებად. საინტერესოა. და ადამიანს აქვს მოგონილი ეს ხაზი, ხო, სხვანაირად, მაგრამ ეს ხაზი აქვს მოგონილი. კაენი ამ ყველაფრის მერე როგორ მოგზაურობს დროში, ოღონ ბიბლიურ სიუჟეტებში მოგზაურობს იქ და გვაჩვენებს ეს ძველი აღთქმის ღმერთი, რომელიც არის მკაცრი და სასტიკი, რომელიც სიამდვილეშია, და არის ასე ვთქვათ ანტიკური პოლითეიზმის ასე ვთქვათ ამ ხო, იობის ღმერთი ასე ვთქვათ. ვარიანტია და როგორი დიდი სხვაობაა მერე ახალი აღთქმის ღმერთი. იქ არც გადადის, მაგრამ აქვს იქაური ნაწარმოები, როგორც თქვენს მითხარით იმ დღეს ქრისტეს სახარება და მინდა რომ ესე წავიკითხო, მაგრამ მგონია რომ რაღაცნაირად შეკრავს. ციკლს. ამიტომ ხოზე სარამაგოს კაენი აუცილებლად წაიკითხე. ეს კაენი როჯოს მე შემოგიგზავნეთ. А, შენ ხარ. Ну, შენ ხარ ის. Мне მგონია ეს ახლა მომიგი, ვიტყვი თქვა რომ მე არ ვიცოდი, ხო, მაგას მე არ ვიცოდი ეს შეურაბლის გამო. Ну, да, ესე იგი. ეს ხო ხარ შენ, რომელმაც გამაკენა ესე იგი სწორ გზას კაი. პატარა ყვითელი წიგნი. Ара, პროპაგანდისტია. ლიტერატურული ოდისეა. Да, ძალიან დიდი მადლობა. გურში და განიკაფშერი ფონდი და შეგიძლია სულ მეჩუბებო. ძალიან დიდი მადლობა ამ წიგნისთვის და მინდა რომ წაიკითხოთ, არის შესანიშნავი თარგმანი, ბატონი მიშა ანთაძის, თუ არ ვწდები, კი არა, არ ვწდები დანამდვილებით სპეციალურად ნახე. წარმოუდგენლად მაგარი თარგმანია, იმიტომ რომ რთული ტექსტია, უბრალოდ საკითხავად ძალიან მარტივი ტექსტია, მაგრამ გადაწყვეტილია სტილისტურად იმგვარად, რომ აი ესე სათარგმნელად მართლა ძალიან კარგად უნდა წერედა და ბატონო შე ძალიან კარგი წერალია ჩემი აზრით და ამიტომაც გამოუვიდა ეს შესანიშნავი თარგმანი და აუცილებლად წაიკითხეთ, პატარა წიგნია. Ერთ დღეში შეიძლება გადაყლაპოთ, მაგრამ ეს არის შესანიშნავი წიგნი და საერთოდ ჯოზე სარამაგოს მიაწაკით, მე მგონია ძალიან. Და კიდევ ერთი რეკომენდაცია დაგრჩა, ხო, თუ არ ვწდები? მეორე რეკომენდაცია მაგ ორწლიანი თუ შეიძლება. ამდენი უმუშავია. Ну да, ხოცავ ხალხს. Არა, ეს არის ძირთან რა. Ну არ დახოცავ. თუ გინდათ ახო არა. Არა, არა, წიგნი მაინტერესებს. მაშინ მოდი ერთ წიგნს ისიც ლიტერატურული იყოს. Არა, ორივე ტექსტი ახო. ხო, მოდი ნარცისიზმი და ძალაუფლება არის შესანიშნავი წიგნი. ჰანს იურგენ ვირსის სამცხოვრად ეს წიგნი მე არ ვიცი ქართულად, მე მგონია არ არის ქართულად თარგმნილი, მაგრამ არის შესანიშნავი წიგნი. იმეონის თხოვოთ. ხო. ძალიან კარგად, ძალიან კარგად
გაკეთებული, ეს არ არის რთული, ასე ვთქვათ, პროფესიონალიზმს იმდენად არ საჭიროებს, რომ ჩემთვის მაგალითად არის რთულად წასაკითხი, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ფსიქოლოგია და ფსიქიატრია არის ნარცისიზმზე და ეს იქიდან წამოვიდა, რომ მე და ჩემმა ფსიქიატრმა, ну, ციხის ფსიქიატრმა, ასე ვთქვათ, რაღაც დისკუსია ჰქონდა იმასთან დაკავშირებით, არსებობს თუ არა ნარცისიზმის სასარგებლო ფორმები და მე დარწმუნებული ვარ, რომ არსებობს და საერთოდ გონია, რომ ნარცისიზმი დრაივერია პროგრესის ზოგადად ადამიანის სწრაფა სრულყოფისკენ. და ის გეკამათებოდა, რომ არა? ფსიქიატრული თუ ასეთ არ არსებობს, ასე ვთქვათ, შეხედულება ასეთია, რომ ნარცისიზმი არის მძიმე დევიანცია. ანუ ხო, დევიანტური ფორმა. კი, იმიტომ რომ სად უნდა იმოძრაო, უყურებ და ყოფილი ხარ ყველაფრით, რაცაც ხედავ. არა, ციხეზე არ ვლაპარაკო. არა, არა, მაგრამ ასპექტია ნარცისიზმის ზოგადად. მაგრამ ეს არის წიგნი ნარცისიზმის სხვადასხვა ფორმებზე, ეს არის შესანიშნავი წიგნი ზოგადად პოლიტიკურ ფსიქოლოგიაზე, იმიტომ რომ იქ არის გარჩეული საინტერესო ლიდერები სხვადასხვა ისტორიული, ასე ვთქვათ, რეალობებიდან და ზოგადად აქვს ერთი დიდი ზოგადი ნაწილი, მოდი ასე ვთქვათ, ნარცისიზმზე, ძალაუფლებაზე და ზოგადად ძალაუფლების ანატომიაზე და მე აქვს ორი შოუკეისი. ეს არის კოლექტიური ტრავმის შოუკეისები. ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო ეს ნაწილიც, იმიტომ რომ კოლექტიური ტრავმა არის ის, რაც მე მაინტერესებს, ჩემი ერის დღევანდელი მდგომარეობიდან გამომდინარე, როგორც მოდი ასე ვთქვათ, მუდმივად და მრავალგზის გამოხმობადი, ასე ვთქვათ, რაღაც აი წარსულის მძიმე პარადიგმები, რომელსაც ქართული ოცნება უბრალოდ ძალადობს ამითი საკუთარ ერზე და ჩვენც არ გვინდა რომ დავეხმაროთ ამაში და მაქსიმალურად უნდა შევზღუდოთ ამ ტიპის, ასე ვთქვათ, ტრავმებთან ჩვენი მიმართებები, იმიტომ რომ ეს მართლა ძალადობა ადამიანის ფსიქოლოგიური კოლექტიური ძალადობა, რომელიც კოლექტიურ შიშებს და პანიკას იწვევს და აი ზუსტად ის არის, რასაც ჩვენ დგავართ. და აქ არის ორი кейსი, ეს არის კოსოვოს ველის кейსი, ეგრეთ წოდებული მილოშევიჩის кейსი, ძალიან კარგად გარჩეული. და მეორე არის გერმანიის პოსტფაშისტური საზოგადოების იოშკა ფიშერის, ასე ვთქვათ, მშობლების და თვითონ იოშკა ფიშერის, რომელიც იყო 68 წელს აი ამ ცნობილი, ასე ვთქვათ, ახალგაზრდული გამოსვლების მონაწილე და მეორე გახდა საგანმანისტრი, ხო, გზატკმიანი, ცნობილი, ცნობილი დისკაის, ხო, ცნობილი და შემდეგ საგანმანისტრო საქმეთა მინისტრი გერმანიის. და ეს ორი кейსი ფაუმანების სკანდალის საოცრად საინტერესო წიგნია ძალაუფლებაზე და აქვე მინდა ლიტერატურაზე მოვაყოთ, აი აქ იყოს და ჩვენ დისკუსია იმაზე, არსებობს თუ არა ხელოვნური, ანუ არსებობს თუ არა, არსებობენ თუ არა ნარცისები, რომლებიც თვითონ ქმნიან თავისი ნარცისიზმის არსენალს, ანუ ქარიზმას ხელოვნურად. და მე გამახსენდა წიგნი, რომელიც ძალიან მიყვარს, რომელიც წაკითხული მაქვს სტუდენტობის დროს ინასტრანალ ლიტერატურაში, სამწუხაროდ ავტორს მეტი წიგნი არ დაუწერია, ეს არის პატრიკ ზუსკინდის პარფიუმერი, შესანიშნავი წიგნი, რომელიც ჩემი აზრით არის არაერთი მკვლელის ისტორია, არამედ ერთი ნარცისის ისტორია, რომელსაც უყვარს თავისთავად მარტო იმიტომ, რომ მხოლოდ ის გრძნობს საკუთარ თავს და მას სხვა ვერავინ ვერ ამჩნევს და ის მას ეკუთვნის მხოლოდ საკუთარი თავი და ყველას გრძნობს როგორია, მაგრამ საკუთარ თავს მხოლოდ თვითონ გრძნობს და მისი თვითსიყვარული აქედან იწყება, მაგრამ ის იქმნის თელამ არსენალს ნარცისიზმის, ანუ ჯერ საკუთარ სუნს და მერე ქმნის იდეალურ სუნს, რაც არის ნარცისის მთავარი დანიშნულება, შექმნას იდეალური იარაღი ყველას მოსაჯადოებლად და გახსოვთ როგორც მთავრდება, მე არ ვიტყვი ახლა აქ ეს ყველაფერი როგორც მთავრდება, ის ქმნის ამ იდეალურ იარაღს, ხო, იდეალური იარაღი სურნელის სახით, იმიტომ რომ ის პარფიუმერია ფენომენალური შედეგების, მაგრამ აი ეს იყო ჩვენი დისკუსია, რომ ნარცისი ვერ შეი, ანუ ხელოვნური არც ქარიზმა არსებობს, არც ის და მე და მე მაგიტო ჩაგეკითხე, ნარცისი ხო თავის თავში ზუსტად იმას გულისხმობს, რასაც უყურებს თავის თავს. იმით არის უზრუნოდ კმაყოფილი. Ну, ერთი ასე არა, ნარცისიზმი ეს ფსიქოლოგიაში არ გულისხმობს. ერთი კონცეფცია, უბრალოდ ჩაგერთვებით, უბრალოდ გაბახსენდა ნარცისი და გოლდმუნდი ჰერმან ჰესეს. სადაც გახსოვთ, ნარცისი თუ პოზიტიური ასპექტით თუ შევხედოთ, ხო, ძალიან საკამათოა ესეც. იქ ნარცისი ყველაფრის ესთეტიზირებას ცდილობს, უთუ ის ფიგურობს, რომ სილამაზეში შეუძლებელია დაიბადოს ბოროტება. ანუ ნარცისი, რომელიც ესთეტიკურად ნარცისიზმი არის თვით ტკბობა არ არის მხოლოდ. სამყარო იყოს ლამაზი რო ეს არის სამყაროს მოწყობა, ანუ სამყარო, ანუ თვით ცენტრი, ანუ გეგეგე აბსოლუტურად ეგოცენტრიზმიც არ არის რა, ეს სამყაროს მოწყობა საკუთარი, ასე ვთქვათ, პერსონის იგული, ხო, ამაზე ალბათ, ანუ და ამას ბევრი გამოვლინება აქვს, ასე ვთქვათ, და ასეთ ხალხს წინ მიყავთ სამყარო ხალხ შეიძლება შემთხვევაში, მაგრამ ძალიან დაძველები არის, არა, აქ არის ზუსტად მან გადის ზღვარი ზუსტად, რომ არსებობს ადამიანები, ვინც წარმატებულია ამაში, იმიტომ რომ მაგალითად
Leonardo da Vinci ხან არცი არის რომ ხშირად მოცარტი რა აბრაი ხო სინამდვილეში ხო მაგრამ ნუ მისი საფუძვლიანი იყო მისი შედვები ასე თქვა და მან წაიყვანა წინ მაგრამ ყოველ ყოველ საშშები სწორედაც რომ აი ეს წარუმატებელი არიან ნარცისები რომლებსაც არაფერი არ სინამდვილეში საფუძველი არ გააჩნია და ზუსტად აი ეს საშიში ხალხი ქმნის ხელოვნურად აი ამ ნარცისიზმის ჩემი აზრით ნარცისიზმის ხელოვნურ როგორ ვთქვათ ატრიბუტიკას რომ ბიზნაიმანშვილი ჩემთვის მაგალითად არის ასეთი რომელსაც არ გააჩნია არაფერი საიმისოთ რომ საკუთარი თავიც კი დაარწმუნოს იმაში რომ ის მომხიბლავია სხვებისთვის და ის ფლამინგო ჭირდება ამიტომ ჭირდება ფლამინგო ბაღი ხის გადმორგვა მენცარი სხვა შორის მენცარი მან მაშინ დაიწყო მენცარზე საუბარი ეს რო არ გამომჩეს როდესაც ორბანმა დაიწყო თავის იდეოლოგებთან ერთად საუბარი აი იმ რაღაც კონკრეტულ იდეოლოგიებზე და ის მენცარი აქ მერე გაქრა იმიტომ რომ იქ ანდრას ლანჩი იყო და აქ ვიღაცა მენცარი სინამდვილეში და ეს მაშინ ჩამოიშალა და დახშირა დადიან უნგრეთში კონსულტანტი ბიძინა ივანიშვილი არის ესეთი რომელიც ფლამინგო ატრიბუციას ანუ ვთქვა ამ ატრიბუტებს ქმნის თავის რაღაცა მითონ ტაძრების აშენებით აი ამ რაღაცა ჰეროს პატრონობით რა თქმა უნდა აქ ვინც ხედავთ ყველანი ნარცისები და პიშამიცები არა მე მიმდიმაკ რომ პათოლოგიურად არა ვაშე პრობლემაში არ გადაშება ეს მე ადამიანები რომლებსაც არა აქვთ ეს საწყისი მათ არ აქვთ სტიმული განვითარების საკუთარი თავი ნარცისის მითოლოგიური არქეტიპი ამას გულისხმობს თავისთავად უყურდება რომ ბოლოს ვარდება ძალიან დაშორებულია უკვე ფროიდისტული ნარცისიზმი ხო მაგრამ ძალიან მშვიდობა სიზღიც ალბათ ყველას გამონადობა ნიკას ახლა ძალიან მოკლედ ხომ ჩვენ ლაშას და ქეთის რეკომენდაციები მოკლედ ნიკასთან გული პატრიკ ჟუსკინდის პარფიუმერი და შეხედეთ ჩემი თხოვნა იქნება ამას როგორც ერთი ნარცისის ისტორიას რომელიც უკვლელია იმ და ახლა გამახსენდა ფინალი მართლა შე როახსენე წარმოვიდგინე ნუ ეს ხო ნარცისის ფინალი ხო ნამდვილად ნარცისის არის ორატორიით სრულდება არ მოკვეთ ფილმიც არის ტიკვერების რომელიც მე მიყვარს ვაჩორის ტიკვერები მიყვარს სწორედ ეს არ ბევრად ლანგვარესია ციგნზე ბევრად მაგრამ თუ ციგნის დაკითხვა დაგეზარებათ ჯობია არ დაგეზაროთ ფილმი არ არის ბოლო სცენა კარგია ფილმში კი კი ჩემი დღეს უკაცრავად ბოდიში და ფილმია ისევ კალ თეოდორ დრაიერის განკითხვის დღე რაღაცნაირად ესე რეზონირდით ისე რომ წინასწარ არ ვიცოდი და აქაც არის ზუსტად ის რომ განკითხვის დღე ნიშნავს ალქაჯებისა და რა ქვია ალქაჯების იმ ქალების რომლებიც მკურნალობენ რაღაც მალამოები და ასე შემდეგ მე-17 საუკუნეში ხდება მოქმედება ჯიან კოცონზე წვავენ და გადარჩება მხოლოდ ის ვისაც ყავს ძალიან ლამაზი შვილი რომ ცოლად მოიყვანოს იმის დედას არ დაწოლოს რა თქვა ფილმებში ასე ინტერესო რატო ყვები? ეს ყვები, ეხა ბოლომდე მოყვები. არა, ბოლომდე არ მოყვები, მაგრამ კონცეფციას ყვები, რომ სილამაზე საჩვენებელი ხმარებოდეს. ერთი სემესტრი ბოლოს სემესტრი სტუდენტებთან საუბრობ და ასე ვთქვათ, ლექციები რომ მიყვებს, ასეთი სტრუქტურაა თქო. არა, ჩვენ ჯერსეთ ჩვენი მაყურებელი არ არის სპოილერის ფობი მაყურებელი. ფილმს იმიტომ არ უყურებს, რომ გაიგოს შიგნ რა ხდება. აი, ეგ არის თქვენი შეცდომა. არისტოტელეს კონცეფციით ვარ. ეგ არის გასამოჩენ. ვინც არ ვიცით, ეხა ყველა ინტერპრეტაცია ეს შეიძლება კაცო მაგრამ აქ უყურე ტელევიზიაში ბევრი კარტო მაყურებელი არა ჩვენ ურჩეთ სხვა რაღაცის გამო დრაიერზე რატო მინდა რომ ეს ფილმი იყოს რეკომენდაცია პირველში არის ამბავი ხო მაგრამ თუ არ გეთანხმები მაგრამ შემდეგ როგორი კინოს გავასენებ შენ ისეთი კინო გიყვარს რაც ამბავი არ არის ამბავი მოყოლილია უკვე ბოლო 20 საუკუნე არავის აღარ აინტერესებს აქ ამბავი მთავარი არის დრაიერი ეხლა მათქმევინეთ კაცებმა გენდერით ცოტა დაიცავით გენდერული. აქ მთავარი ამბავი არის ის, რომ აი დრაიერმა ამ ფილმების გადაღება კარგის დაიწყო, როცა ნაცისტური ოკუპაციის პირობებში აგრძალეს ჰოლივუდური ფილმები და ესე იმართლებდა, როგორც ახლა ჩვენი ზოგიერთი კინომცოდნე თუ რა ქვია, თავს რო ცენზურაში უკეთესი კინო კეთდება და აი დრაიერს მიეცა გაფრთების გაშლის საშუალება. ხო, ეზოპესენა, მაგრამ არა, ისე და დემდე რო ვიღაცა ეზოპესენის ჰოლივუდს ვერ უწევს კონკურენცია. იგავებით ისე ლაპარაკებიან კაცმა რო არ იცის. ხოლი მეტაფორა ჯობია მაშინ თუ მაინდა მე. ჰოლივუდს ვერ უწევს კონკურენციას დანიური კინო ვერც ახლა და ვერც მაშინ და მაშინ ამ ოკუპაციის დროს მიეცეც ისე და ახლა უკვე აი ეს ტრიერის კონცეფცია რომ იაფად როგორ გადაიღო კარგი კინო როგორც არ უყურს გვარამიას. ხო, ოსლონიტი ჯეგერ ორი კანის ფესტივალი აქვს მოგებული. ხო, ეხო დალიო. ხო და მაგას ვამბობ რომ მაშინ დრაიერიც გახდა გენიოსი ამ თავის ფილმებით და შემდგომში ანუ გაჭირვება მაჩვენე
გაქცევის შემთხვევაში და ამ ფილმში არის ზუსტად ის როგორ დაზდევენ კუდიანებს, მათ შორის პროტესტანტული ეთიკის მიმდევრები და ხანები. კი, კი, აბა. და ტყუილად წვავენ ხალხს. აზროვნება, როგორ იდევნება აზროვნება, მაგრამ თუ ლამაზი შვილი ყავს, შეიძლება გადარჩე რა. დიდი მადლობა, ლაშა ძალიან მოკლედ. და უცბად მესაჟი მაპატიებდა. კი, აუცებად. უნდა ნახო. კინოს განშორს არ ვიქნები, ჩემი რეკომენდაცია იქნება ნანა ექვთიმიშვილის შესანიშნავი ბლოგი, მადლობთ ბოდიში, რომელიც პრინციპში ახსნის სტრუქტურას წაიკითხე უკვე. Და ძალიან საინტერესო ვერ ქრონოლოგია, მათ შორის აი ამ თქვა, ჩვენ სხვადასხვა პატარა ბრძოლებზე ვსაუბრობთ, რომელიც საბოლოო ჯამში რაღაც ერთიან წინააღმდეგობას გულისხმობს, ხო? თქვა ავტოკრატიასთან და ოლიგარქიასთან. ბრეხტის და მეკიდანას, ასე თქვა, სიმღერა რეფრენად და პრინციპში კინოცენტრში რაც ხდება და ნანა იწყებს ქრონოლოგიას, ასე თქვა, მიზანი რა არის ქართული ოცნების პრინციპში ცენზურის რა სახეობასთან გვაქვს საქმე? კონტროლის და დეგრადაციის და იწყებს სწორედ წიგნის ცენტრის გაუქმების, ასე ვთქვათ, ამბით. Და უაღრესად საინტერესო ტექსტია ნიკას აგერ წაკითხული.